ბატონი მიხეილი არის იმ მდგომარეობაში, რომელშიც სავალალო მდგომარეობაში, რომლის მდგომარეობასაც არც ერთ საქართველოს პრეზიდენტს არ უსურვებ მეთქი, ეს ერთხელ თქვი და კიდევ თქვენი სტემართ გავიმეორებ. იმ მდგომარეობაში სამართლებრივში და პოლიტიკურში, როგორშიც თავად მან ჩაიგდო თავი, შესაბამისად სამართალდამცველი სტრუქტურები მიმართავენ, უკვე მიმართეს, როდის მიმართავენ, ეს სამართალდამცველი სტრუქტურების საქმეა, თქვენ თუ აქ გამოგაგზავნეს იმისთვის, რომ წინსწრებად მიიღოთ ინფორმაცია, ამ ფორმით არ ხდება ამ თემებზე. ხალბატონთია, ძალიან გთხოვთ კორექტულად, იმიტომ რომ თქვენ ბიზნესისთვის გამოგაგზავნათ, ყველამ კარგად ვიცით. ასე რომ კორექტულად, ხალბატონთია. თქვენ დასამარცხებლად, რაც მოახერხეთ 12 წლის 1 ოქტომბერს 72. ხალხი დაგამარცხებთ თქვენ აუცილებლად. ხალხი დაგამარცხებთ თქვენ აუცილებლად, ხალბატონთია. სანამ პასუხებს არ გასცემთ საზოგადოებას, მათ შორის ორ ადამიანს, რომელიც აქ არის წარმოდგენილი. და ასეთი ორი არ არსებობს. ასეთი არის ათასობით და 10000ობით, ვისაც აქვს კითხვები თქვენთან მიმართებაში, თქვენს პრემიებზე, თქვენს დანამატებზე, იმასთან დაკავშირებით, რატომ ასაქმებთ პარტ აქტივ სამინისტროში და აძალებთ სხვა ადამიანებს, რომ დაასაქმონ ქართული ოცნების აქტივისტები? და შემდგომ, როცა სასამართლო ამტკიცებს, რომ მართლაც ამას აკეთებთ თქვენ და უკანონოდ იქცევით თქვენ საქართველოს იუსტიციის სამარცხვინო მინისტრი, რომელიც ასევე ლანძღავს პრეზიდენტს, რომელიც ლანძღავს სახალხო დამცველს, რომლის პირადი ხელმძღვანელობითაც სამჯერ ჩავა და სტრასბურგში ევრომოსამართლეების ერთად არასოდეს არ მომხდარა საქართველოს ისტორიაში. დიახ, თქვენ ხართ საქართველოსთვის სამარცხვინო მინისტრი, რომელიც არცენტ კითხავს, არა მხოლოდ ამ ორი მოქალაქის კითხავს, რომელიც აქ არის, არამედ ათასობით და 10000ობით მოქალაქის პასუხს, რომელიც აი ამ ციკლ ღიმილს აუცილებლად გაგახსენებთ და გადავიდეთ. კარგი, ამ გამოსვლის მერე თქვენ ხართ სამართლებრივი ეჭვება, ხალბატონითია პასუხს ადვილად მოძებნეს, ასე რომ მე კითხვები მაქვს დასმული ხალბატონი დეპუტატის და უნდა გავცე პასუხები თუ დამაცლით. მათ შორის თქვენ თუ დამაცლით პასუხების ავტორი. მე მესმის ხალბატონ თინარო, ჩემი პასუხები არ მოგწონთ და ხლა საუბარში მოდით, ნუ შემეჯიბრებით, ამიტომ ნუ ღელავთ და ნუ ყვირით. მე გპასუხობთ შვიდად იმ კითხვებზე, რაც დასვით.